ტექნოლოგიების დანერგვას რომ სექტორის სწრაფი და ეფექტიანი განვითარებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ეს არახალია ქართული აგროტექნოლოგიური სტარტაპები Future Agro Challenge Georgia-ზე შეიკრიბნენ რომელიც სტარტაპ ბიუროს და Agro Solutions-ის ორგანიზებით USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის მხარდაჭერით გაიმართა ღონისძიებაზე ტექნოლოგიურმა სტარტაპებმა საკუთარი გადაწყვეტების პრეზენტაცია გამართეს Future Agro Challenge-ის სტუმრობდა ჩვენი ანალიტიკოსი გიორგი არონია პირდაპირ ეთერში გვერდდება ის გიორგი შუადღამშვიდობის ეკა გამარჯობა. მოდი დავიწყოთ დაგვირვებით. შეიძლება ეს ერთი შეხედვით არ ჩანდეს, მაგრამ სოფლის მეურნეობა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე კაპიტალ-ინტენსიური ინდუსტრიაა, რომლის წარმატება დიდწილად წარმოების ყველა რგოლში ეფექტიანი ტექნოლოგიების დანერგვაზე არის დამოკიდებული. მარტივად რომ ვთქვათ, სოფლის მეურნეობის როგორც ბიზნესის წარმატება, ანუ მოგების მარჟები პროცესში დანერგილი ტექნოლოგიების პირდაპირ პროპორციულია. ინდუსტრიისთვის დამახასიათებელია ეს თვისება, ცხადია გარდამტეხი ტექნოლოგიური გადაწყვეტების შექმნას ასტიმულირებს, რაც სოფლის მეურნეობის კონტექსტში აგრიტექში ითარგმნება. საინტერესო რომ აგრიტექის მიმართულება ძვრები საქართველოსში შეინიშნება. როგორც ქართველი ექსპერტები ამბობენ, სოფლის მეურნეობაში ტექნოლოგიების გამოყენებას ალტერნატივა უბრალოდ არ აქვს. პირველში მნიშვნელოვანია ვახსენოთ ის, რომ ტექნოლოგიების სოფლის მეურნეობაში ახალი არის მსოფლიოსთვის და შესაბამისად საქართველოსთვის, ამიტომ ეხლა არის ძალიან კარგი დრო, რომ წინ წამოვწიოთ ეს ტექნოლოგიები და საქართველოს სოფლის მეურნეობას დავეხმაროთ ტექნოლოგიებით და ვაწარმოოთ უკეთესად. სწორედ ამას ემსახურება დღევანდელი ღონისძიება, ეს ღონისძიება მისაღებს ახავს, რომ ვიპოვოთ აგროტექნოლოგიური სტარტაპები, რომლებსაც შეუძლიათ შეცვალონ ის წარმოების ფორმა, როგორც დღეს არის საქართველოში და გავხდეთ უკეთესი მწარმოებელი ქვეყანა, ვიდრე ვართ დღეს. ტექნოლოგიების გამოყენებას ალტერნატივა არ აქვს. ფაოს კვლევით 2050 წლისთვის იმისათვის რომ სოფლიო გამოკვების მოსახლეობა 70%-ა გაიზარდოს სოფლის მეურნეობის წარმოება. იმის რომ ჩვენ რესურსები არ გაიზარდება, ცხადია, ხო, იგივე რესურსები იქნება. მიწის რესურსი, სოფლის მეურნეობის რესურსი, ამიტომ და შეიცავს მიდგომა. შეიცავს მიდგომა არის ტექნოლოგიების გამოყენება, გონივრული ტექნოლოგიები და ასევე კლიმატგონივრული, ესენი ერთმანეთისგან განსხვავდება. და ორივეს გამოყენების შემთხვევაში, სხვა სხვა ინოვაციური გადაწყვეტილებების გამოყენების შემთხვევაში, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ რომ მეტ ხარისხს და მეტ რაოდენობას პროდუქტიულობის კუთხით. სოფლის მეურნეობაში რომ ტექნოლოგიების პრობლემა არის, ამაზე აუცილებლად ალბათ კვირაში 5 დღე მაინც საუბრობთ და ეს არის თავარი გამოწვევა, იმიტომ რომ გმინდა არ გმინდა რეგიონებიდან ადამიანების მიგრაცია ხდება და საჭირო არის ისეთი ტექნოლოგიების და ტექნიკის გამოგონება ან მორგება ადგილობრივ გამოწვევებთან, რომელიც შეძლებს ამ გეფის შევსებას, რა, ამიტომ ამ ესე ვთქვათ ღრმულის ამოვსების გარეშე რეალურად ჩვენ მივიღებთ იმას, რომ სოფლის მეურნეობაში ადამიანებს დასაქმება სურვილი არ ექნებათ, ან მათ როგორც არ უნდა სურვილი ქონონ, როგორც არ უნდა იმუშაონ, მათ არ ექნებათ ის ეკონომიკური ეფექტი, რომ მათ გაძლონ სოფელში ცხოვრება და ესე ვთქვათ იყონენ გასულები მოწყვეტილები ქალაქს. საქართველო მცირე ზომის ქვეყანაა, რომელიც ტექნოლოგიურად არც თუ ისე განვითარებულია. ცხადია ეს აისახება სოფლის მეურნეობის სექტორზეც, რომელშიც ინდივიდუალურ დონეზე მაღალტექნოლოგიური გადაწყვეტები გამონაკლისი უფროა ვიდრე წესი. ამ პრობლემის მოგვარების და ქართულ სოფელში მეტი ტექნოლოგიის შეტანის გზად ქართველი ექსპერტები საჯარო და კერძო უწყებებს შორის სინერგიას და მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლებას ასახელებენ. ცხადია მნიშვნელოვანია საერთაშორისო დონორებთან თანამშრომლობაც. იმისთვის რომ უფრო მეტი ტექნოლოგია მივიტანონ სოფელში, ბუნებრივია ამას ჭირდება სინერგია, როგორც კერძო, ისე სახელმწიფო სტრუქტურიდან. იმ ფონზე, როდესაც ფერმერმა ჯერ არ იცის რა უპირატესობები აქვს ტექნოლოგიებს, თავარია პირველში გავაცნოთ მათ ამის შესახებ და უკვე მერე მივაწოდოთ ეს ტექნოლოგიები, რათა მათ უკვე ყოველდღიურ წარმოებაში დაგეგმონ და აწარმოონ უკეთესად. პირველ რიგში ცნობიერება არის ასამაღლებელი. ჩვენ ბოლო ერთი თვის განმავლობაში დავამატეთ შეღავათიან აგროკრედიტში გონივრული ტექნოლოგიების სუბსიდირება. ეს არის აგროდრონები, როგორც გაფრქვევის ფუნქციით, ასევე სკანირების ფუნქციით, აგრომეტეოსადგურებელი, რომლებიც მონტაჟდება ფერმაში და ახდენს, ასე ვთქვათ, იმ მონაცემების შეგროვებას, რომლის დამუშავების საფუძველზე მიიღება გადაწყვეტილება, თუ რა სამუშაოები ჩატარდეს, როდის ჩატარდეს და რა რაოდენობით. ასევე მუშაობით აქტიურად დონორებს იმისათვის, რომ მოახდინოთ არაერთი შეხვედრა, არაერთი მასტერკლასი იმისათვის, რომ ვაჩვენოთ როგორც გამოყენება, ასე სადემონსტრაციო ნაკვეთებს წავიყვანთ. ასევე გაუზიაროთ, თუ რა სიკეთეები მოაქვს ტექნოლოგიების გამოყენებას. საქართველო არის ძალიან პატარა ქვეყანა და არც ის ძალიან 21 საუკუნეში საკმაოდ ბევრი რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ ტექნოლოგიების ათვისება იყოს იოლი. რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ყველაფერი ერთ დღეს შეიძლება მოხდეს, მაგრამ ახალგაზრდებს აქვთ ჩემი აზრით ის мотиваცია, რომ მათ დანერგონ და ისინი როცა უყურებენ თავის მამის, პაპის შრომას, რომელიც არის ძალიან ბევრს წვალობს და სულ წუწუნებს, მათ ელემენტარულად ერთვებათ ისეთი, ასე ვთქვათ, გონებაში, ისეთი
უჯრედი ალბათ რომელთაც ცდილობს რომ მას შეეხიდოს, ნუ ჩემ შემთხვევაში ასე იყო ყოველ შემთხვევაში, რომ რაღაცით ოჯახ შეეხიდოს და აი ამ დროს თუ ის უკვე დაინახავს რომ ტექნოლოგიურად შეხიდება უფრო მნიშვნელოვანია და ამითი მომავალს ქმნის, მე მგონი რომ ეს იქნება ყველაზე კარგი, ყველასთვის კარგი. როგორც უკვე არაერთხელ აღვნიშნეთ, საქართველო მცირე ზომის ქვეყანაა, რაც ბუნებრივია სოფლის მეურნეობის ქვეყანაში არსებულ რესურს სასრულს ხდის. ცხადია, გამოსავალი არც სოფლის მეურნეობაზე უარის თქმაში მდგომარეობს. ამგვარად რჩება ერთი გზა: სოფლის მეურნეობის სექტორის და მასში ჩართული ინდივიდუალური და კორპორაციული სუბიექტების ტექნოლოგიური აღჭურვა, რაც გაზრდის როგორც ეფექტიანობას, ასევე პროდუქციის ხარისხსა და მოსავლიანობას. ბექა. მადლობა, ეს გიორგი არონია იყო.